მოგესალმებით ნანუ კალომსაძე, თქვენ უყურებთ გადაცემას ჯანმრთელობის ფორმულას. Umravlesobas albat araertkhel gaugonia sitqvebi haimorti da frontiti. Itsian isits rom am daavadebas adamianistvis mravali usiamovnebis motana sheuzlia. Mains ras gulisqmobs es terminebi upro konkretulad da am da sva kitvobze guipasukhebs SHPS Geo Hospitalsis Sestaphonis ambulatoriuli tsentris otolaringologi Lia Ebanoidze. მოგესალმებით, ხალბატონო ლია, დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისათვის. დღეს ჩვენ უნდა ვისაუბროთ ჰაიმორიტზე და ფრონტიტზე. პირველ რიგში, რომ განგვიმარტოთ აი ამ სიტყვების მნიშვნელობა, მოსახლეობას ხშირად ერევათ ერთმანეთში ჰაიმორიტის და ფრონტიტის მნიშვნელობა. მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ სტუდიაში მობრძანებისთვის. მივესალმებით ძვირფას ტელემაყურებლებს. ვუსურებ ჯანმრთელობას. ეხლა რა შეეხება ფრონტიტი და ჰაიმორიტი, ეს გახლავთ მწვავე რესპირატორული დაავადება, ცხვირის დანამატი წიაღების ანთება. ჰაიმორიტი გახლავთ ზედაყბის ძვლის წიაღის ანთება, ფრონტიტი გახლავთ შუბლის ძვლის წიაღის ანთება, ანუ ზოგადი სახელწოდება სინუსიტი. და აქვე დავძენ, რომ გარდა ამ ორი დანამატი წიაღის ანთებისა, კიდევ ორი დანამატი წიაღია. Ეს არის სფენოიდალური წიაღი და ეთმოიდალური წიაღი. რატომღაც მოსახლეობაში უფრო ფართოდ გავრცელებულია ჰაიმორიტი და ფრონტიტი. ეხლა რაც შეეხება მისი განვითარების გზებს, ინფექცია შეიძლება გავრცელდეს ოდოგენური გზით, ანუ კბილისმიერი ინფექციით, შეიძლება ეს იყოს რინოგენული, შეიძლება იყოს ალერგიული კომპონენტით ან ტრამვული დაზიანებით. Ხოლო მიმდინარეობის მიხედვით შეიძლება იყოს მწვავე, ქვემწვავე და ქრონიკული. დიახ, რა სიმპტომები შეიძლება ამოვიცნოთ და რა გამოვლინებები აქვს ამ დაავადებებს? დიახ. ძირითადი სიმპტომი, რითაც ჩვენ პაციენტი მოგმართავს, ეს არის ძლიერი თავის ტკივილი. ლოკალიზებით სახის და შუბლის არეში. თავის დახრის, წინ დახრის დროს ტკივილი ძლიერდება. აღენიშნება სუნთქვის გაძნელება ჩამონადენი ცხვირიდან. შესაძლოა ჩამონადენი იყოს ლორწოვანი, გამჭვირვალე ხასიათის ან ჩირქოვანი, მომწვანო, მოყვითალო ფერის. ტემპერატურა აღენიშნება 37-38 გრადუსი, შესაძლოა უფრო მეტიც. გამოხატულია ზოგადი საერთო სისუსტე. ეს არის ის ძირითადი ჩივილი, რომელთაც მოგმართავს ჩვენ პაციენტი. წელიწადის რომ სეზონზე უფრო იჩენს ეს დაავადებები თავს? სეზონურობა ახასიათებს აღნიშნულ დაავადებებს, უფრო ხშირად გვაქვს შემოდგომა ზამთრის პერიოდში, როდესაც რესპირატორული ინფექციები აქტიურდება, დრენაჟული ფუნქცია ირღვევა და დასაბამი ეძლევა დანამატ წიაღებში დაავადების განვითარებას. რა უწყობს ამ დაავადების განვითარებას ხელს? დაავადების განვითარებას, როგორც ზემოთ აღნიშნეთ, მწვავე რესპირატორული ინფექციები ძირითადად, თუმცა გასათვალისწინებელია ის ანატომიური თავისებურებებიც, ცხვირის გიდის დეფორმაცია, პოლიპოზური ან კისტოზური მდგომარეობები ცხვირის ღრუში. შესაძლოა ეს იყოს ტრამვული დაზიანებიდან გამომდინარე განვითარებული ფრონტიტი ან ჰაიმორიტი ან ზოგადად სინუსიტი. ყურადსაღებია ამასთანავე ჰიპერტროფიული რინიტები, ვაზომოტორული რინიტი, ალერგიული რინიტი, ზოგადად ყველა ის დაავადება და ის მდგომარეობა, რომელიც არღვევს ცხვირიდან სუნთქვის ნორმალურ ფუნქციას. ირღვევა დრენაჟული და ვენტილაციური ფუნქცია, როგორც აღნიშნეთ დანამატ წიაღებში და დასაბამი ეძლევა ანთებითი პროცესის განვითარებას. კბილის ჩირქოვანი დაავადება შეიძლება ერთ-ერთ გამომწვევი მიზეზად ჩაითვალოს ამ პათოლოგიები? რა თქმა უნდა, ძალიან ხშირია ოდონტოგენური გზით ინფექციის გავრცელება ჰაიმორის ღრუში. ძალიან ხშირად თვითონ ფესვი ზოგჯერ ლოკალიზებულია ჰაიმორის ღრუში. დიახ. რა გართულებები შეიძლება მოყვეს ამ დაავადებას და როგორ ხდება მის დიაგნოსტიკა?
გართულებები და ყველაზე ყურადსაღები გახლავთ მენინგეალური გართულებები, თავის ტვინის მაგარი გარსისანთება. შესაძლოა იყოს ქალაში და ორბიტალური გართულებები. აქვე დავწერო რომ არსებობს დიდი რისკი ამ დაავადებებიდან გამომდინარე განვითარდეს მიოკარდიტები, განვითარდეს თირკმლის დაზიანება და გენერალიზებული ანთებითი პროცესი სეფსისის სახით. და როგორი ამ დაავადების კლასიკური და ასევე თანამედროვე მკურნალობის მეთოდები? რაც შეეხება, ძირითადად ეს არის კონსერვატიული მკურნალობის მეთოდებს ვიყენებთ, რომელიც კომპლექსურად მოიცავს ანტიბიოტიკო თერაპიას, ანტიჰისტამინური პრეპარატების გამოყენებას, ადგილობრივად სისხლძარღვთა შემავიწროველი ეფექტით ცხვირის წვეთების გამოყენებას, პროტეოლიზური ფერმენტების გამოყენებას, სასურველი შედეგს იძლევა კონსერვატიულ მკურნალობასთან ერთად ფიზიოპროცედურები, ლაზეროთერაპია. და რა საფრთხის შემცველია ხშირად მოხმარება ცხვირის წვეთების? ხანგრძლივი გამოყენება ცხვირის წვეთების იმდენად არის სახიფათო, რომ ის ვენტილაციური და დრენაჟული ფუნქცია, რასაც განაპირობებს მოცინცინე ეპითელი, მის დაზიანებას ვახდენთ. ანუ უკუკავშირით ხანგრძლივი გამოყენებით ვაზიანებთ მოცინცინე ეპითელს, ვარღვევთ ვენტილაციურ ფუნქციას და დასაბამს ვაძლევთ დაავადების განვითარებას. ამიტომ თხოვნა იქნება, რომ 5 დღეზე მეტი სისხლძარღვთა შემავიწროველი ეფექტით პრეპარატები არ იქნეს პრაქტიკაში გამოყენებული. დიახ, და როგორ ახდენთ ამ დაავადების დიაგნოსტიკას? ძირითადი დიაგნოსტიკის თემა ეს გახლავთ კლინიკური გამოვლინება, რენტგენოლოგიური გამოკვლევა და კომპიუტერული ტომოგრაფია. დიახ. შეიძლება პროცესი იყოს ცალმხრივად განვითარებული და კი, რა თქმა უნდა. ხოლო ცალმხარეს მედიადეს თქვი. რა თქმა უნდა, სრულიად შესაძლებელია, რომ ცალმხრივობა აღინიშნებოდეს აღნიშნული დაავადების და აქვე დავძენო რომ ამ დაავადების განვითარებაში არ აქვს არანაირი დამოკიდებულება, არ არის არც სქესზე, არც ასაკზე. თანაბარი სიხშირით შეიძლება დაავადდეს ქალიც და მამაკაციც. თავარია თუ არის ის ქრონიკული დაავადებები, რომლებიც ზემოთ აღნიშნეთ. რომ დავწმუნდეთ, რომ არის ნამდვილად ჰაიმორტი ან ფრონტიტი, გვჭირდება პარანაზალური მიდამოების რენტგენოგრაფია, რა თქმა უნდა. თუმცა აქვე დავძენ, რომ რენტგენოლოგიური გამოკვლევით ეთმოიდალური და სფენოიდალური წიაღები არ იკვეთება. უფრო ინფორმაციული არის კომპიუტერული ტომოგრაფია, თუმცა ყველა პაციენტისთვის ეს ხელმისაწვდომი არ არის. ამიტომ კლინიკური გამოვლინება ეს უნდა იყოს მთავარი ორიენტირი მკურნალობის სქემაში. იზიარებთ და ეთანხმებით თუ არა ჰაიმორტის ხალხურ და ტრადიციულ მკურნალობის მეთოდებს? დიახ, მოგახსენებთ. აი, ხალხური მკურნალობის მეთოდებში არის ძალიან დიდი სიბრძნე. თუ აი ამ ყველაფერს გონივრულად, რაციონალურად შევხედავთ, ტრადიციული კონსერვატიული მკურნალობის მეთოდებთან ერთად ასოცირებით, აი უკვე შესანიშნავი შედეგი შეიძლება მივიღოთ. ამიტომ მე არ გამოვრიცხავ, რომ ვურჩიოთ ის ხალხური მეთოდებით მკურნალობა, თუმცა მხოლოდ ეს არ იქნება გამოსავალი დაავადების დამარცხებაში. ეს ზოგიერთი ადამიანი არ ინდობოდა საზიანო თვლის ტრადიციულ მეთოდებს. არა, აქ საზიანოს ვერაფერს ვერ ხედა. უბრალოდ ეს უნდა იყოს გონივრულად გათვლილი, რას ვაკეთებთ და რა თქმა უნდა შედეგი უნდა იყოს რა თქმა უნდა დადებითი, რა თქმა უნდა. როდის უნდა მივმართოთ ექიმს? ექიმთან მიმართვა აუცილებელია, როდესაც ხანგრძლივდება სურდო 5 დღეზე მეტი, აღინიშნება თავის ტკივილი, ტემპერატურული რეაქცია, ზოგადი მდგომარეობა უარესდება, აღარ უნდა დავაპოვნოთ, იმიტომ რომ აქ შეიძლება მივიღოთ ისეთი გართულებები, რომელიც კონსერვატიული მკურნალობის გზით უკვე ვეღარ შევძლოთ და გართულებების თავიდან აცილების მიზნით უფრო რადიკალურ მკურნალობის მეთოდებზე გადავიდეთ, ქირურგიულ მკურნალობაზე და აქვე დავწერთ რომ ენდოსკოპიური ქირურგია პარანაზალური წიაღების მკურნალობაში ამბობს თავის ძლიერ სიტყვას. დიახ, და ჩვენს რაიონში რამდენად მაღალია მომართვიანობა? მე როგორც პრაქტიკოს ექიმ შემიძლია გითხრათ, რომ მომართვიანობა საკმაოდ მაღალია აღნიშნული დაავადებით,
Ai ყოველ 100 პაციენტში დაახლოებით აი ამის წილი, ფრონტიტის, ჰაიმორტის, ზოგადად სინუსიტების წილი დაახლოებით არის 12-15%. Ეხლა ანუ არც ისე მაღალი მაჩვენებელი ფიქსირდება. Ti ხთა ბოლოს რა რეკომენდაციებს მისცემთ ჩვენს მაყურებლებს? Ეხლა ახალს ნამდვილად არაფერს არ ვიტყვი, როგორც ყველა დაავადების შემთხვევაში, აუცილებელია ცხოვრების ნორმალური წესი. ორგანიზმის გაკაჟება, ბალანსირებული კვება და ერთიც. Ну გავალთ გარეთ დაბანილი და სველი თმით. Წავე რესპირატორული ინფექციების დროს ну გამოვიყენებთ ხანგრძლივად სისხლძავთა შემოვეწროებელი ეფექტით პრეპარატებს. Ნავთისინს, გალაზონის, რაც ძალიან უყვართ ჩვენს პაციენტებს. Იმიტომ რომ ესენი არ ღვევენ ვენტილაციურ და დრენაჟულ ფუნქციას და დასაბამს აძლევენ დაავადების განვითარებას. დიდი მადლობა ქალბატონებია, ნამდვილად გასათვალისწინებელი რჩევები მოგვაწოდა ექიმმა. ჩვენ კი პარასკევს 8 საათზე შევხვდებით კლავ ერთმანეთს.